კომპანია გორგიამ ბიზნეს შეხვედრა გამართა აღნიშნულ ღონისძიებას წამყვანი სამშენებლო კომპანიების ხელმძღვანელები და ბიზნესის წარმომადგენლები ესწრებოდნენ. გორგიამ აუდიტორია სპეციალური პრეზენტაცია წარუდგინა. უფრო მეც ახლა გავიგებ სწორედ სიუჟეტიდან. კომპანია გორგიამ ბიზნეს შეხვედრა გამართა. ღონისძიებას წამყვანი სამშენებლო კომპანიების ხელმძღვანელები და ბიზნესის წარმომადგენლები ესწრებოდნენ. გუნდმა სამშენებლო სექტორის წარმომადგენლებს პრეზენტაცია წარუდგინა. ის გორგიას კორპორაციული შეთავაზებებისა და ინოვაციური თანამშრომლობის შესახებ დეტალურ ინფორმაციას მოიცავდა. გორგია უკვე 25 წელია, რაც კორპორაციულ მომხმარებლებს თავაზობს თავის პროდუქტს. ჩვენ დაახლოებით 60 წელს დასახელების პროდუქტი გვაქვს. ჩვენ შევხვდით დაახლოებით 200 ჩვენ კლიენტს და მათ ახალი პროდუქტების შესახებ მოუყევით. 8 წელია, რაც გორგიასთან თანამშრომლობთ. მოხარული ვართ, რომ დღეს საშუალება გქონდა ამ გუნდის კორპორაციულ კლიენტებს შეხვედროდით. საქართველოში უკვე არაერთ კომპანიასთან თანამშრომლობთ და გვიხარია, რომ მომავალში ეს ურთიერთობა კიდევ უფრო გაღრმავდება. კოსტერი გერმანული ბრენდია და დასავლეთ ევროპის ბაზარზე ჰიდროიზოლაციის მიმართულებით ოპერირებს. აღნიშნული ბიზნეს შეხვედრა ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ღონისძიებაა. მისი მთავარი მიზანი იმ შესაძლებლობების გაზიარებაა, რომელიც გორგიასთან თანამშრომლობით არის შესაძლებელი. სამშენებლო კომპანია ანაკის, ანას უკვე მრავალწლიანი სამუშაო გამოცდილება აქვს გორგიასთან. მათთან თანამშრომლობთ როგორც სხვადასხვა სამშენებლო მასალებზე, ასევე მოსაპირკეთებელ მასალებზე და ბევრ სხვა წვლილმანზე. დღევანდელ შეხვედრასაც გავეცანით ბევრ სიახლეს და მომავალ წლებში ვაპირებთ მათთან ჭიდრო თანამშრომლობის გაგრძელებას. როგორც მოგეხსენებათ, კომპანია გორგია არის ყველაზე დიდი კომპანია მთელ ამიერკავკასიაში. უკვე წლებია, დაახლოებით 14 წელი თანამშრომლობთ გორგიასთან. ყველა მიმართულები. ჰიპერმარკეტების ქსელი გორგია ამიერკავკასიაში ყველაზე დიდი კორპორაციაა, რომელიც სამშენებლო სარემონტო სფეროში მოღვაწეობს. კომპანიის ოფისები თბილისში, სტამბოლში, ერევანსა და სოფიაში მდებარეობს. გორგია პირველი ქართული კომპანიაა, რომელიც სამშენებლო სარემონტო მასალების მიმართულებით საკუთარ პროდუქციას უკვე ევროკავშირსაც თავაზობს.